როგორი განწყობა, როგორ წანდებით? კარგად. მე მე ყველაფერი კარგად ჩაივლის. მიხვით არ აქვს გარების როგორი. ხმა მივეცი რა თქმა უნდა იმ ჯანსახ ძალას, რომელსაც ვთვლი რომ ნამდვილად შესწევს უნარი და შესაძლებლობა რომ შეცვალოს ჩვენი აწმყო და შეცვალოს ჩვენი მომავალი. შესაბამისად ყველა რუსთაველ მოქალაქეს ვთხოვ და მოუწოდებ რომ მათ არ დაიზარონ, მოიხადონ საკუთარი მოქალაქეობრივი ვალი და ასევე მისცენ ხმა იმ ღირსეულ კანდას, ვისაც თვლიან რომ მათ ნამდვილად შესწევთ უნარი და შესაძლებლობა რომ შეცვალონ მათი მომავალი. გამარჯობა ყველას. ჩემი არჩევანი გავაკეთე რუსთავის სასარგებლოდ, რუსთავის განვითარების და რუსთავის მომავლის სასარგებლოდ. ჩემი ხმა და მე იმედი მაქვს, რომ თითოეული რუსთაველები გააკეთებს სწორ არჩევანს და რუსთავის სასარგებლოდ ერთლა სამუდამოდ მომავალი პრობლემების განვითარებას მიეცი ხმა. მე დღეს ხმა მივეცი რუსთავის განვითარებას, რუსთავის წინსვლას და აღორძინებას. მივეცი იმ პარტიას ხმას, ხმა, რომელსაც აქვს შენების დიდი გამოცდილება. მივეცი საერთოდ კეთილდღეობას. აი გაჭირვებული ადამიანებისთვის შვების მოტანას. აი ეს არის ყველაფერი, რასაც მივეცი ხმა. ეს არის 5 ნომერი. 3-5 ნომერი, ანუ პარტიას მივეცი ნაციონალურ მოძრაობას. რა თქმა უნდა, ჩემ კანდიდატს დაუჭირე მე თვითონ ხარი და ასევე მაჟორიტარ კანდიდატს ნაციონალურ მოძრაობას. მოგუწოდო დღეს ყველა რუსთაველს რომ მოვიდეს არჩევნებზე და პასუხი გასცეს ბიულეტენზე ხელისუფლებას, მილიონერ ხელისუფლებას, რომელიც რუსთაველების ხარჯზე გამდიდრდა, რომელიც ართმევს სოციალურ დახმარებას, რომელიც 14-ჯერ და 15-ჯერ ინიშნავს პრემია დანამატებს წელიწადში. ეს არის დღე, როდესაც ჩვენ პასუხობთ პოლიტიკოსებს და ეს იქნება მაგალითი ყველა პოლიტიკოსისთვის მომავალში, რომელიც დანაპირებს არასრულებს. მე ხმა მივეცი ევროპულ გამოცდილებას, მაღალ პენსიებს, დასაქმების შესაძლებლობებს და წესიერ ხელისუფლებას, რომელიც არ იტყუება და დანაპირებს ასრულებს. გამარჯობა. ბაკონერაკლი რას მიეცით ხმა? სიკეთეს, ზრუნველობას, პირველ რიგში და ქალაქის განვითარებას. იმ გუნდს, რომელიც გუნდის მოსახლეობასთან ერთად აპირებს ამ ქალაქის განვითარებას და იმ მიზანმიმართულ განსახორციელებელ პროექტებს, რომელიც ქალაქზე იქნება ორიენტირებული და მორჯებული.